საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში განათლების საერთაშორისო ფორუმი ტარდება. ფორუმში კერძო და სახელმწიფო სასწავლო დაწესებულებები მონაწილეობენ. დამთვალიერებელ საშუალება ეძლევა უშუალოდ საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლებისგან მიიღოს სასურველი ინფორმაცია და მიმდინარე პროგრამებს გაეცნოს. Ეს ფორუმი არის ძალიან კარგი წამოწყება, თქო მესამე წელია თორშტები რაც იმართება საქართველოში და აძლევს დევანდელ დღეს აბიტურიენტს ერთ ადგილზე მოსვლით შეარჩიოს და ნახოს თუ რა არჩევანი აქვს მას უმაღლეს განათლების მიღების კუთხით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი თავისთავად მონაწილეობს და მონაწილეობს ყველა ამ ყოველწლიურ შეკრებაში. ჩვენ გვინდა რომ წარმოადგინოთ ჩვენი უნივერსიტეტი თავისი 95-წლიანი ისტორიით, მაგრამ ასევე მისი ძალიან თანამედროვე ასპექტი. უნივერსიტეტი ყოველთვის დაუჭირს მხარს ამ ფორუმს და ყოველთვის უკვე აქტიური მონაწილე.